պաշտպանություն, ոստիկանություն, սահմանային համագործակցության բոլոր ոլորտները։ Ինչպես կուզենայի առանձնացնել հատկապես Հայաստանի ազգային անվտանգության ծառայության եւ Վրաստանի ներքին գործերի նախարար Սակարթոսը Սոմխեչոյս ուրտիերթովեբի ուախլես իստորիայի գարմալոբաշի არ ყოფილა არასდროს ასეთ მაღალ დონეზე როგორც ახლა არის ჩვენ ორ ქვეყანას ჩვენ ორ ხალხ შორის. Მე განსაკუთრებით ხაზს გაუსვავდი ხალხებს შორის ურთიერთობებს, იმიტომ რომ ასეთი ინტენსიური კონტაქტები, მე ვფიქრობ, ჩვენ ქვეყნებს შორის არ ყოფილა არც საბჭოთა იმპერიის პირობებში, არც ნებისმიერ სხვა ეპოქაში. მარტო ის რადგეს, რომ წელს 600,000 სომხეთის მოქალაქე გადაკვეთავს საქართველოს სომხეთის საზღვარს, ეწვევა საქართველოს. 600,000 მოქალაქე, ეს ნიშნავს, რომ ძალიან დიდი ნაწილი სომხეთის მოსახლეობის რეგულარულად დადის ჩვენ ქვეყანაში. Մեր փոխայցելությունների հաջողականությունը სომხეთი და საქართველო თანამშრომლობას ძმური ურთიერთობის საფუძველზე აგებენ და ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ჩვენი ერების ცხოვრება გაცილებით უსაფრთხო გახდეს. ეს შესაძლებლობას მოგცემს გავუმკლავდეთ იმ გამოწვევებს და საფრთხეებს, რომლებიც რეგიონში არსებობს. მხოლოდ თანამშრომლობით და ურთიერთგაგებით შევძლებთ რეგიონში დაძაბულობის შენელებას და კონფლიქტებთან დაკავშირებით ნაბიჯების გადადგმას.